პირდაპირი უცხოური ინვესტიციები 2015 წლის მესამე კვარტლის წინასწარი მონაცემებით საქართველოში გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით 33%-ით არის შემცირებული. მთლიანად 2015 წლის სამივე კვარტლის განმავლობაში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ჯამურმა მოცულობამ კი მილიარდ 19 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 17%-ით არის ნაკლები. მონაცემები საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა დღეს გაავრცელა. ამავე სტატისტიკაზე დაყრდნობით ყველაზე დიდი ოდენობის პირდაპირი ინვესტიცია საქართველოში აზერბაიჯანიდან განხორციელდა. მას მოსდევს ნიდერლანდები და თურქეთი. 2015 წლის მესამე კვარტალში გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით 132 მილიონი დოლარით შემცირდა პირდაპირი ინვესტიციები ამერიკიდან, 8 მილიონი ციკლო ინვესტიციებმა რუსეთიდან. აღნიშნულ პერიოდში 112 მილიონი დოლარით არის შემცირებული ინვესტიციები ჩინეთიდანაც. ქვეყნის მასშტაბით აკეთებს საქსტატი, ასე ვთქვათ, გათვლებს და წარმოადგენს სამ ინფორმაციას, აჭარის შემთხვევაში შეგვეძლო ამის გაკეთება აჭარის ჩრილში მაგალითად, მაგრამ მთლიანი ქვეყნის მასშტაბით არ ვიქნები კომპეტენტური. რეგიონის შემთხვევაში ჩინური ინვესტიციები ახლა ამ ეტაპისთვის, როგორც ვიცით, არის გზის მშენებლობა, რომლის დამკვეთიც არის ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ამ ეტაპისთვის იქ პრობლემას ვერ ხედავთ და ის გათვლილი გეგმა, რომელიც 210 მილიონ ლარზეა გათვლილი და 2013 წელს ჩაეყარა საფუძველი, 1000 დღიანი პროექტი იყო და ეს პროექტი თვალისწინებდა 2016 წლის პირველ კვარტალში თუ მეორე კვარტალში დასრულებას. ამ პროექტის ეს გეგმა ზომიერად გაწერილი მიდის.